გამარჯობათ ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი გადაცემის დაწყების წინ მოხდა ბუნების საოცრება. რომ გვეგონა რომ ზამთარმა სამუდამოდ მიგვატოვა, დილით ციდან უხვად წამოვიდა თოვლის ფანდელები. შემდეგ დავფიქრდით, დღეს ხომ 8 მარტია. Вчера в доме наших друзей спустя столько маятных дней встретились мы, и глаза наши вновь молча за нас все сказали без слов. Суженый мой ряженый, мне судьбой предсказанный, без тебя мне белый свет не мил. Суженый мой суженый, голос твой простуженный, сердце навсегда приворожил. რას განიცდით, როცა 8 მარტი ახლოვდება? პირველ რიგში ალბათ გაზაფხულია, ბუნების გამოცოცხლება, მარტი ახლოვდება და ბოლოს ქალები. ძალიან მიყვარს ეს დღესასწაული და მე მინდა მიულოცო ყველა ქალს ეს ლამაზი დღესასწაული და ყველა მამაკაცი ალბათ სიხალისს განიცდის და განიცდის ცოტა ჯიბის პრობლემას, რომ ისეთი საჩუქარი შეურჩიოს, რომელიც საყვარელ ქალს, ლამაზ ქალს დააკმაყოფილებს. რას განვიცდი, ქალბატონო ეკა. გაზაფხულის მოსვლა და ქალების დღესასწაული 8 მარტი ერთად მოდის. მაგაზე დიდი სიხარული ადამიანისა რა არის? გაზაფხული მოდის. ქალების დღესასწაულია. ლამაზდება ბუნება, სითბოს, სიყვარულს, სიკეთეს და სილამაზს. ძლიერდები, ვახალგაზრდავდები, მაღლდები და ერთ სიტყვით ყველაფერს ვაკეთებ, რომ რაინდათ ვიქცე. მეგობრებო, უნდა მეთქვა ჩვენი სტუმარია მეთქი, მაგრამ უფრო სწორია ვთქვათ, რომ ჩვენ სტუმრად ვიმყოფებით ქალბატონ ლიანა ქროიშვილის ოჯახში. ქალბატონ ლიანა ქროიშვილს თქვენ იცნობთ, ჩვენი განათლების განყოფილების განდის მოადგილე გახლავთ, საერთოდ პედაგოგი. შვენიერი და სიმპათიური ქალბატონი, ალბათ დღევანდელ დღეს შეიძლება ამის თქმა ქალბატონო ლიანა დღეს არის დედის დღე და ამავე დროს არის ქალთა დღესთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემა. ამდენად ასე მინდოდა წარმოედგინეთ ჩვენი მაყურებლებისათვის. ამასთან ერთი თქვენს მიმართაც აქვს ასეთი თხოვნები. გადატვირთულია პრობლემატიკით ჩვენი საზოგადოება, პედაგოგიური კოლექტივი და ამიტომ დღევანდელი საუბარი ცოტა განსხვავებულად გვინდა წარმართოთ. შევეხოთ უშუალოდ ჯიმ ემოციურ დატვირთვას თუ მშვენიერებას, სილამაზეს, რაც პედაგოგებისათვისაც იგივეა ჩვეულებრივ როგორც სხვა ადამიანებისათვის, მაგრამ პირველ რიგში მე მინდა გთხოვოთ, რომ რამდენიმე სიტყვით თქვენთან მიულოცოთ თქვენს პედაგოგებს, ქალბატონებსაც, რომლებიც მართავენ გარკვეულ კოლექტივებს, რამდენიმე სიტყვით გთხოვთ. დიდი მადლობა ბატონებისა. სარგებლო შემთხვევით და მინდა ჩინი რაიონის პედაგოგიურ საზოგადოებას, განსაკუთრებით ქალთა პერსონალს მიულოცო დედის დღე. ეს ბოლო წლებში დაარსდა ეს დღე და ნამდვილად სანუკვარია ჩვენთვის, რამე თუ დედობა ეს ღვთისაგან ყველაზე დიდი მადლია, ყველაზე დიდი სიკეთის ბოძება და მე მინდა ყველა პედაგოგი იყოს პირველ რიგში ღირსეული დედა, ბედნიერი დედა, ბედნიერი ქალი და პედაგოგობა კიდევ იმით არის ძალიან მტევარი, ძალიან მრავლის მეტყველი, რომ პედაგოგი საკუთარი შვილების გარდა სხვისი შვილების დედაც არის. ამიტომ მე მინდა ვუსურვო ყველა პედაგოგს, რომ იყოს საკუთარი შვილების და ასევე თავისი აღსაზრდელის, თავისი სხვისი შვილების ბედნიერი დედები. აღეზარდოთ ისეთი ღირსეული მომავალი თაობა, რომელიც ესაჭიროება ჩვენ საქართველოს, რომელიც 21 საუკუნეში ღირსეულად წაუძღვება, გააგრძელებს იმ დიდებულ ტრადიციებს, რომელიც მამა-პაპათაგან აქვს მიღებული და საქართველო დადგება ცივილიზებული ქვეყნების გვერდით და
იწვის თავის სიტყვას მსოფლიოს ცივილიზებულ ქვეყნებს შორის. საინტერესო ამაზე უკეთესად ალბათ ვერც ვიტყოდით ეს თქვენი ლოცვა. ახლა მე მინდა ქალბატონო ლიანა რამდენიმე ასეთი შეკითხვა, რომელიც გარკვეული ეთიკური თუ ესთეტიკური სფეროდან მოდის. მე წაგანაღული შემდგომ მინდა ხაზი გაუსვა ახლაც, რომ რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ახალგაზრდებთან, მხედველობაში მაქვს საკმაოდ სასკოლო პედაგოგები, არამედ სხვა დარგის მუსიკის და ასე შემდეგ. გარკვეულად ესე დიდი მნიშვნელობა ენიჭება მის გარეგნობას და მის მეტყველების კულტურას. მე ასე მგონია. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? აი, პედაგოგის გარეგნობა, მისი მეტყველების კულტურა, დამოკიდებულება ბავშვებთან, მისი ესთეტიკური მხარე, აი როგორ წამიგენია და როგორი იცით ბატონო ვასო, მე ასე მიმაჩნია, რომ პედაგოგი არის ყველაზე ინტელექტუალური, რაფინირებული ინტელიგენციის ფენა. ამიტომ ის უნდა იყოს ყველა საკითხში მისაბაძი ეტალონი და განსაკუთრებით მას უხდება ყველაზე სათუთ ორგანიზმთან, ბავშვებთან ურთიერთობა და უნდა პირადი მაგალითი იყოს ყველაფრის ამის მიღწევით. იცით ჩვენ რამდენიც არ უნდა ველაპარაკოთ ბავშვებს განსხვავებული ფრაზებით. ბავშვი როცა შენს სულში, შენს გარეგნობაში, შინაგანი და გარეგანი კულტურის ელემენტების ერთობლიობაში სხვა რამეს ხედავს, ის ამას უფრო ითვისებს ვიდრე იმ ზედაპირულ ფრაზებს, რომელსაც პედაგოგი მასთან იყენებს. იცით, აი მე მაგონდება დიდი პედაგოგ-განმანათლებლის უშინსკის სიტყვები, რომელიც ბრძანებდა, რომ ჩვენ ყავდა გეოგრაფიის მასწავლებელი, რომელიც რუქას ყოველთვის ისე წერად კიდებდა დაფაზე, რომ თავიდან ჩვენ ეს ყველას გვეუხეშებოდა, მაგრამ მასწავლებას შენიშვნას ვერ ვაძლევდით. და მე რომ გავიდა წლები, ხაზვაში ყველა სამები გვეწერა, რამეთო სწორი ხაზის გავლება უკვე აღარავის შეგვეძლო. ისე აღვიქვით ჩვენ ნებით უნებლიეთ ეს პროცესი. ასე რომ მასწავლებელი თავისი გარეგნობით, თავისი ჩაცმის კულტურით, მეტყველების კულტურით, თავისი ტაქტით, დამოკიდებულებით, ყველაფრით ამით არის ბავშვისთვის ყველაზე საუკეთესო ფიგურა და მისაბაძი მაგალითი. ამიტომ მე მიმაჩნია და არა მარტო მე მგონი ყველა პედაგოგი დამეთანხმება ამაში და დიდი პედაგოგ-განმანათლებლებიც, რომ ყველაზე საუკეთესო თვალსაჩინოება გაკვეთილზე თვითონ მასწავლებელია, მისი ცოცხალი ფიგურაა. რადგანაც აი ყოველწუთს ბავშვს უხდება მასთან ურთიერთობა და კიდევ ვიმეორებ, მასწავლებელს თუ არ აქვს მოწესრიგებული თავისი გარეგნული სახე, თუ არ აქვს თავისი ჩაცმის კულტურა, თავისი შერჩეული დასაკვირველი, რომელიც მის გარეგნობას კიდევ უფრო ხაზს უსვამს, რომ ის არის პედაგოგი, ნამდვილად თავის მიზანს ვერ მიაღწევს, როგორი განათლებულიც არ უნდა იყოს. შეიძლება საგანი იცოდეს იმან წინვალეთ, მაგრამ ეს ძალიან ცოტას ნიშნავს, თუ ზოგადი განათლება არ აქვს მასწავლებელს და ზოგად განათლებაში თავისთავად იგულისხმება ის, რომ მას უნდა ჰქონდეს გარკვეული ფორმა თავისი, უნდა ყოველთვის ელეგანტურად წარსკეს ბავშვის წინაშე. იცით, ეხლა შეიძლება ვინმე შემედაოს, რომ როცა მასწავლებელს დიდი ოჯახი აქვს და მას ბევრი ფიზიკური შრომის გადატანა უხდება გონებრივთან ერთად, ყოველთვის შეიძლება არ იყოს წესრიგში, მაგრამ მე ყოველას დავეწინააღმდეგები, იმიტომ რომ პირადად მე საკმაოდ დიდი ოჯახის პატრონი გახლავართ ბატონო ვასო და ყოველთვის ვახერხებდი იმას, თუდად არ გამიგოთ, რომ არასოდეს ბავშვებთან არ წამყარვარ ისე, რომ ბავშვისთვის რაღაცა მიმეცეს ისეთი აი სასაუბრო თემა, თქვენ იცით ბავშვები როგორ ადვილად ხედავენ ჩვენში მანკიერ მხარეებსაც, ღირსებებსაც და ჩვენ არასოდეს არ უნდა მივცეთ იმის საფუძველი, რომ ბავშვებმა ჩვენ გავკილონ და რაღაცა ისეთი დაინახონ ჩვენში, რომ მათთვის ეს სასაცილო იყოს. ამიტომ მე ვუსურვებ ჩვენს პედაგოგებს, რომ ყოველთვის იპოვნონ საკუთარი თავის ზრუნველობისთვის, ყოველთვის გაცილებით ცოტა იძინონ, გამოძებნონ ამისი დრო, რომ თავის გარეგნობაზე ისწავლონ და შეირჩიონ დასაკვირველია ისეთი ფორმა, ისეთი ჩაცმულობა, რომლითაც უფრო ხაზგასმული იქნება მათი პედაგოგობა და უფრო მოსწავლის თვალში ამაღლებული იქნება თავისი გარეგნული ფორმით. ქალბატონ პედაგოგებზე, რა თქმა უნდა, მე მაინც მხედველობაში მქონდა მისი გარეგნობა რა, თქვათ მისი ესეთი ჩაცმულობის ხარისხი და რომ თვითონ ესე კი მიღების დროსაც თქვათ, როგორც თეატრალურ ინსტიტუტში მიღება ხდება გარეგნული ასე ყურადღება ექცევა. აქაც უნდა მიექცეს მეტყველების კულტურას, იგი დამოკიდებულებას. და ამასთან დაკავშირებით მე მინდა გკითხოთ მამაკაცების შესახებ. აი უბრალოდ ახლა მამაკაცების რაღაცნაირი ის ხდება, იცით, აი ნებავთ ეს ემანსიპაცია და არ ვიტყვი, რაც ქვია იმას, რომ ისეთი მამაკაცები აღარ ჩანან, როგორც ქართველ ხალხს მოწონა და წარმოედგინა. და თქვენას ვფიქრობთ ამაზე. დღევანდელი მამაკაცებისა რა არ მოგწონთ ეს მინდა იცით ბატონო ვასო, სხვათა შორის ტრადიციულად მოდის ის, რომ ქართველი ქალები ყოველთვის უთანაბრდებოდნენ მამაკაცებს და
ცოტა საწყენად არ გამოვიდეს ჩემი ნათქვამი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში გაცილებით უფრო მეტი ვაჟკაცური თვისებები ქალებს უფრო ჰქონდათ ხოლმე, ვიდრე მამაკაცებს. ეს განსაკუთრებით უკანასკნელმა ხანებას დაამტკიცა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყოველგვარი პროგრესული იდეის წარმომწყები, გასაკვირველია, საუკეთესოს ვამბობ, ხშირად ქალბატონები გვევლინებიან. და ეს რასაკვირველია, მეგონი იმის ბრალია, რომ ხდება რაღაცა შესუსტება, დაკნინება ზოგიერთი მხარისა მამაკაცებში. მე ჩემი აზრი თუ გნებავთ გეტყვით, ახლა ჩვენთან პროვინციებში უფრო არ იგრძნობა ეს, იცით, მაინც ყველაფერი ორიგინალური და ტრადიციული პროვინციებში შემონახულია, მაგრამ აი დიდ ქალაქებში რომ შევდივართ, უკვე რაღაცა ძალიან უსიამოვნო შთაბეჭდილებას ახდენს ჩვენზე, აი ეს რაღაცა გადაჭარბებული მოდის აყოლა. ის რაც უკვე თითქოს მამაკაცსა და ქალს ერთმანეთსაგან აღარ ასხვავებს. ის გადაჭარბებული მანერები, იცით, აი ყოველწუთიერად მამაკაცების ერთმანეთთან შეხვედრა და ეს გადაკოცნით მოკითხვა, აი ეს მამაკაცების გადაჭარბებული, რა ვიცი, აი როგორ არ თქვა, ეს რბილი ტონით საუბარი, ეს ზედმეტი გადაჭარბებული მოკრძალება, იცით, მამაკაც რაც რაინდულ თვისებას უკარგავს, ესეთი, მას არც გარეგნული ჩაცმულობა უხდება, არც გადაჭარბებული ისეთი თვისებების გამოვლენა, მანერების გამოვლენა, რაც ზოგჯერ ქალთან აიგივებს და რა ვიცი, მე ძალიან დიდი სურვილი მექნება, რომ ქართულ მამაკაცს ყოველთვის ჰქონდა რაღაც ის დიდი ხიბლი, რომ სადაც არ უნდა წასულიყო, რომელ მსოფლიოს რომელ კუთხეშიც არ უნდა წასულიყო ქართველი მამაკაცები, აი თავიანთი გარეგნობით, ავიღოთ ჩვენი ქართული ტემპერამენტიანი ცეკვები არა, ილიკო სუხიშვილისა და ნინო რამიშვილის ცეკვები, ამან საქართველოს მსოფლიოში გაუტანა სახელი და აი განსაკუთრებით იმ მამაკაცების ცეცხლოვარმა ცეკვებმა და აი იქ იგრძნობოდა ჩვენი ქართული ტემპერამენტი, რაღაცა რაინდული თვისებები და მე ძალიან დიდი სურვილი მექნება თუ ჩვენ კაცებს არასოდეს არ იქნება მოდის აყოლა ისე გადაჭარბებულად რომ რაღაცა ქართული დავკარგოთ, ორიგინალური დავკარგოთ და აი გაცილებით უკეთესი იქნებიან თუ ის რაინდული თვისებები, ის რაც მამაკაცური ეს შემოინახება მათში და მეტის მეტად არ იქნება ქალებთან გაიგივებული. ეს ჩემი აზრი განლაპარაკებას. რა საჩუქარი გაგახარებდათ ქალბატონები? ალბათ საჩუქარი ყურადღება ყველაზე დიდი საჩუქარია ადამიანისთვის ბატონო. ნამდვილად მესიამონათქენი მობრძანება, ეს ჩემთვის ნამდვილად დიდი საჩუქარია, მაგრამ თუ ჩვენ საერთოდ ვილაპარაკებთ, ალბათ დღეს მაქვს იმისი საშუალება, რომ მე ჩემი აზრი გამოვხატო. ჩვენთვის ყველაზე დიდი საჩუქარი დღეს იქნება ის, რომ საქართველო მალე ვნახოთ გაერთიანებული, გამთლიანებული და ეს დიდი პრობლემა, რაც გაგვაჩნია აფხაზეთის სამოჩავლოს სახით, რომელიც თითქმის დაკარგულია, კვლავ ისე შემოვიდეს საქართველოს ფარგლებში. ყველაზე დიდი საჩუქარი იქნება ის, რომ ჩვენთვის, რომ აი ეს მშვიდობა არ გვიხდება სანატრელი, რაც წლების წინ ჰქონდა. დიდი საჩუქარი იქნება ის, რომ დემოგრაფიული საკითხი ჩვენთან ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და მე ვინატრევდი დღეს, რომ რაკება ჩვენ ძალიან ბევრი ახალგაზრდა პედაგოგებიც გვყავს ბატონო და დღეს ქალთა დღეც არის დედის დღეა. ვუსურვებდი, რომ აი ჩვენს პედაგოგებს, ყველა ქალებს, რომ გაემრავლებინოთ ქართველიერი. დღეს ისე როგორც არასდროს საქართველოს უჭირს დემოგრაფიული საკითხი და ეს არა მარტო ჩვენთვის, ალბათ ყველა ჩვენთაგან ისიც იქნება დიდი საჩუქარი. და ალბათ კიდევ ჩვენი პატარები, ბედნიერები დასწილიყვნენ, ჩვენი შვილიშვილები ბატონოს დღეს გყავს, მეც მყავს, ყველას, ვისაც არ ყავს კიდევ ღმერთმა არ გწნობინოს. ეს არის უდიდესი სიხარული, რადგანაც ისინი ჩვენი გენეტიკური კოდია, ჩვენი სისხლის წევილია, ისინი ჩვენი ცხოვრების გაგრძელებლები არიან და აი მათ რო უყურებთ, გეჩვენება, რომ სიკვდილიც უკვე ადვილია, იმიტომ რომ კი აღარ ვხვდებით, გარდავიცვლებით რამე თუ ისინი ჩვენ გზას გააგრძელებენ და აი ეს არის ჩვენი საჩუქარი, მომრავლდნენ ჩვენი პატარები და ბედნიერები იყვნენ. ამასთან მე დავამატებდი და მინდა რომ ერთი სიურპრიზი შემოგთავაზო თქვენს და ქართველ ქალებსაც. ასეთი მსახიობი არის ვაჟა ნიკოლაიშვილი მესხეთის თეატრისა და მესხილე წარმოშობის შემოქმედის სტრიქონებზე შექმნა სიმღერა. ბატონო ვაჟამ ასე დამაბარა, ეს სიმღერა მოასმენინეთ მე უძღვლი ყველა ქალს, ვისაც სიყვარული შეუძლია, შეეძლო ყოველ შემთხვევაში ან დღეს უყვარს. ისე რომ თუ არ შეუძლია, იმას ნუ ასმენინებთ. ამ სიმღერას ეხლა მოგასმენინებთ თქვენს და ჩვენს ქალბატონ ტელემაყურებლებსაც. ეს მისი საჩუქარი არის ქართველი ქალებისა. დიდი მადლობა. მადლობთ ყველაფერი შეხვედრისთვის. დიდი მადლობა.
ქალბატონი ლიანა ცერცვაძე, ქარელის მეორე საშუალო სკოლის დირექტორი. გილოცავთ ქალბატონო ლიანა დამნექ დღესასწაულს და რამდენიმე შეკითხვით გვინდა მოგმართოთ. პირველი შეკითხვა ასეთია: რა არის თქვენთვის 8 მარტი? 8 მარტი. რა არის ჩემთვის 8 მარტი? და საერთოდ 8 მარტი არის გაზაფხულის შემოსვლა. გაზაფხული ენერგიის, რწმენის, სილამაზის, სიამაყის მომტანია. 8 მარტი უკუგების პერიოდია. როცა გაფასებენ, როცა აზრს გეკითხებიან, როცა შენ შრომას პატივცემენ, უნდა დაფიქრდე, აი ამ დღეს ანგარიში ჩააბარო მომავალს. რა გააკეთე, რა უნდა გააკეთო მომავალში, რომ ამ პატივისცემის ღირსიც იყო და ღირსეულიც მიაგო ჩვენ შთამომავლობას, ჩვენ მოქალაქეებს. ეს არის ჩემთვის 8 მარტი. ქალბატონო ლიანა, თქვენ სკოლის დირექტორი ბრძანდებით. აი ასეთი შეკითხვა მინდა მოგცეთ. ქალი სკოლის დირექტორი არის მამაკაცი სკოლის დირექტორი. აი თუ არის სხვაობა მათ შორის და თუ არის რითი განსხვავდება ქალის სკოლის დირექტორი მამაკაცისაგან? დიახ. ქალი სკოლის დირექტორი. ქალი ამ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე. მამაკაცი სკოლის დირექტორი. დიახ, მათ შორის არის სხვაობა უსათუოდ. სხვა რო არ იყოს სახელწოდებაში გამოიხატება ეს. მაგრამ ჩვენ ორივეს ერთი მიზანი გვაქვს. ეს არის ჩვენი მომავალი თაობის იდეურ-ზნეობრივი აღზრდა, ჯანსაღი აღზრდა, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ შეიძლება კაცმა დირექტორმა, მამაკაცმა დირექტორმა მეურნეობას თავისი ხელი დაარტყოს სკოლის მეურნეობას და ძლიერათაც წასციოს წინ, მაგრამ სულიერ სამყაროში წვდომა ქალს უფრო ეხერხება. მე ასე მგონია, რომ მეტი დედობრივი ზრუნვა იგრძნობა, როცა ქალი სკოლის დირექტორია. ღმერთმა უკნას იმ აზრზე დავდგე, ან ვინმე დადგეს იმ აზრზე, რომ მამაკაცი გამოეთიშოს სკოლის ცხოვრებას. პირიქით, საქართველოს მაშინ ულხინდა,
და მაშინ იყო ძლიერი, როცა მამაკაცები დარაჯობდნენ სწავლების საქმეს. იოსებ ოცხელი, დიმიტრი თომაშვილი, იოსებ ჭარელაშვილი და სხვები. გამრავლდნენ, ძალიან დიდი სურვილი მაქვს მამაკაცები სკოლაში, რომლის ნაკლებობას ნამდვილად განვიცით ახლა, მაგრამ ქალებიც არ ჩამორჩებიან ამ ხაზით მამაკაცებს. ეს არის ქალბატონულიან, ერთი არაორდინალური შეკითხვა მინდა მოგცეთ. რამდენადაც 8 მარტია, ქალთა დღეა, ყველა ასაკს ეხება ეს. აი თქვენ სკოლის დირექტორი ბრძანდებით, რა თქმა უნდა, პედაგოგი ბრძანდებით. და როდესაც შეიტყობთ, რომ თქვენი სკოლის მოსწავლეებს გრძნობები გაუჩნდათ, თქვათ ერთმანეთის მიმართ. აი როგორ რეაგირებთ ამ დროს? აშკარად რეაგირება რასაკვირველია, ასეთი შემთხვევაც არ მქონია. გითხრა სიმართლედ, მაგრამ როცა გავიგებ, რომ კეთილშობილური გრძნობა გაჩნდა მათ შორის, სიამოვნებით დაუდგები გვერდზე. იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე, ის ინტიმური სიყვარული იქნება, ზოგადი სიყვარული იქნება, არ არსებობს ადამიანი. სიყვარულმა ყველაფერი უნდა გაათბოს და ეუყვარდეთ ჩვენ ახალგაზრდებს ერთმანეთი. Don't you know, if they move too quick, they're falling down like a domino. All the buzz on men by that night, we got the money on a bet. Full crocodiles, they snap their teeth on your cigarette. Falling tight to the hookah, I say. Walk like an Egyptian. Across the floor, they've got the moves. You drop your drink, then they bring you more. All the school kids so sick of books, they like the funk in the middle bed. When the buzzer rings, they're walking like an Egyptian. All the kids in the marketplace say, walk like an Egyptian. ირმა გილოცავ წინასწარ 8 მარტის დღესასწაულს, ლამაზ დღესასწაულს, აი რას ნიშნავს შენთვის აი ეს დღესასწაული რა? ეს დღესასწაული ჩემთვის ბევრს ნიშნავს. ერთ იმიტომ რომ გაზაფხული ახლოვდება, ლამაზი დღესასწაულია, ამ დღეს ქალები უფრო განსაკუთრებულად გამოიყურებიან, უფრო მომხიბვლელები, ლამაზები არიან. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა ქალს მიულოცო ეს დღესასწაული, უსულო ქალური ბედნიერება, ჯანმრთელობა, მზეგრძელობა, ყველა ქართველ ქალს ნამდვილი ქართველი ქალობა, უსულო მრავალშვილიანობა, მამაკაცებისადმი თხოვნა მექნება, რომ უფრო მოეფერონ ქალებს, გაუფრთხილნენ. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემს პატარა გოგონებს მიულოცო, ჩემს დედას, ჩემს ახლობლებს, ყველა ქალს ბედნიერი 8 მარტი უსულო. ხოთ ერთხელ კიდევ გავუღიმოთ. დიდი მადლობა. გმადლობთ. რასაც უქარს მიართმევდით თქვენ ახლობელ ქალს? ჩემს ახლობელ ქალს? ალბათ გულს და აზრით კიდე 1000 მარგალიტს. ხო ეს არის. რასაც უქარს მივართმევდი ახლობელ ქალს? როგორც ყველა ჭეშმარიტი მამაკაცი, ყველას უნდა რომ თავის ახლობელ ქალს დასამახსოვრებელი აჩუქოს რამე. დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე ეს ცოტა ძნელია, რთულია. ამიტომ ხომ იცით ჩვენ კეთილი გულით მოძღვნილი მცირედით შეიწირების. რასაც მივართმევთ ნახდათ კეთილი გულით, სიყვარულით და სითბოთი. ახლობელ ქალს მივართმევ სიყვარულს, სიხარულს, მოუტანდი აუცილებლად ხოლმე. ჩემს
საყვარელ ქალს აუცილებლად იების კონას. რასაც უკარი გინდათ რომ მოგართვან გამართვის დღესასწაული. ყვავილები. პირველი ყვავილი. ყველამ გვიპასუხეთ ყველა. ყვავილები? კი. ეს ოჯახი ტელევიზიით, პრესით ცნობილი არის ჩვენს რაიონში. ოჯახის შვილებს ელაპარაკი ნანა ანო კობახიძეების შესახებ. სხვა მოვლენებიც იყო საინტერესო მათი სტუმრების, ცოცხალი სტუმრების შესახებ ჩვენ ამაზე ვარჩენებთ ამ თემაზე. სიუჟეტები ეს კი გვინდა წარმოგიდგინოთ ხალბატონი ნელი კობახიძე, დავითაშვილი რა ხალბატონი. ის როგორც დედა, როგორც პედაგოგი. ეს ჩვენ სხვა დროს ხომ ხალბატონელი ამაზე არ ქონია საუბარი, რომ თქვენზე გვესაუბრა, როცა პირველ რიგში რა თქმა უნდა, ბატონო დასარეცხილებოდა დედა-შვილების აღზრდილი, მისი ეთიკური, ზნეობრივი და სხვა რა თქმა უნდა, თავის მეუღლესთან ერთად. მაგრამ დღეს ასე მინდა წარმოგიდგინოთ, მაგრამ პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, დედის დღე, წარმოდება გისურვოთ და მინდა რამდენიმე შეკითხვა თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით. ხალბატონელი, ასეთი თქმა არსებობს, რომ გმირი დედა ეს ჩვენ ხოლმე წლების განმავლობაში გმირდედობას ანიჭებდნენ რამდენიმე შვილის, ესე იგი 5 და ზემო თუ 8 და ასე მეაყმავდა, ზუსტად არ მახსოვს ეს, მაგრამ გმირი დედა ითვლებოდა ის, ვისაც მრავალი შვილი ჰყავდა. რა თქმა უნდა, საქართველოს თავისთავად ეს სჭირდება, რომ მრავალშვილიანი იყოს ქართველი ოჯახი, მაგრამ
მაინც ისე ვაჟასეულის სიტყვები, ლამაზად შვილის აღზრდელი დედა მიცუნია ღმერთად არა? აი თქვენ რა აზრის აბრძანებით, აი დედობაზე, როგორია რაოდენობრივი თუ პირველ რიგში ხარისხობრივი, ასე რომ ვთქვათ, მაჩვენებელი იყოს შვილების აღზრდის. მე რაოდენობას არასოდეს გმირობად არ ავთვლით. რაც ახლა რა თქმა უნდა. ყოველთვის ხარისხი მქონდა მხედველობაში. და ვეთაფარი, რა თქმა უნდა, ვაჟას გამონათქვამს, რომ ლამაზად შვილის აღზრდელი და მიცნია ღმერთად. ალბათ ეს დღესაც, ალბათ ეს მოვალეობა ხალებს კი, აუცილებლად ეს ყოველთვის ხარისხი მაღლა უნდა იდგეს. შეიძლება ერთი შვილი ყავდეს, მაგრამ კარგი შვილი იყოს. რა თქმა უნდა. თუმცა ერთი შეიძლება ითქვას ოდანო. არა, ბევრსა და კარგს რაჯობია, მაგრამ თუ ცუდი იქნება, ცუდი არა, ცოტა კარგი, ცოტა და კარგი, მაშინ. ალბათ ეს. ბევრი კარგი ჯობია, მაგრამ ჯობია გიასია, მაინც არჩევანი, მაინც კარგი შვილზე გაგეთის. კარგი შვილი ცოტაც კარგია. დღეს ჭირდება რა ქალბატონი? დღეს აუცილებლად ჭირდება და ყოველთვის ჭირდებოდა კარგი შვილი ჩვენ სამშობლოში. აი სამწუხაროდ ასეთი ტენდენცია არის საქართველოში, რომ ადრე თუ გტაცებდნენ ბავშვებს და მამულკებად იზრდებოდნენ, შემდგომ და ხირიდნენ, აი დღეს ასეთი რაღაც არის უკვე თბილისში, რომ აგზავნიან გაშვილება მიმდინარეობს ბავშვებისა. საზღვარგარეთ სხვადასხვა მოტივებით არის იქ ეკონომიკური ასახელებენ და სხვა, მაგრამ აი თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად გამართლებული არის თუნდაც იმ მოტივებით ბავშვების გაშვილება? არაფერი მოტივი არ ამართლებს შვილის გაშვილებას. ეს არაფრით არ შეიძლება. როგორ შეიძლება დედამ იმდენი ვერ გააკეთოს, რომ შვილი არჩინოს. მე ასე მგონია მთას მოგლეჯავს დედა შვილს რო გაუჭირდეს. და რა ვიცი, არ არის სწორი რა თქმა უნდა. გაშვილება როგორ შეიძლება? გარდა არის სამწუხაროდ ასეთი ფაქტები არის. ვინ გაიზრდებიან ისინი? აი თქვენ რას ვფიქრობთ, დაუშვათ რამდენიმე წლის შემდეგ ჩვენ ვის ვნახავთ, მაგრამ იმ ქართველებს ისე? ქართველებს როგორ გავნახავთ, მაგრამ სადღაც შეიძლება იყივლოს გენმა და იქნებ მაინც ქართულად დაგვიბრუნდეს საიდანაც. რაღაცა გაგებით, რა ვიცი. აი თქვენ გახსოვთ რა თქმა უნდა ჩვენი ეკო გოგებაშვილის წიგნ ნაწარმოებებზე გავიზარდეთ და აი ეს იავნანამ რა ქნა რომ აი ქართულმა იავნანამ როგორ აღორძინა, გააცოცხლა ბავშვის ქართული გენი და როგორ დაუბრუნა თავის მშობლებს. ეთყობა მაშინ ბავშვებს ასე იავნანად იზრდიდნენ, არა ქალბატონები აქ ამთან, მაგრამ დღეს როგორ არის? მე როგორ ზრდით თქვენ შვილებს ასეთ კარგი შვილები რომ გაზარდეთ? მე ხო სიმღერაში მიმძლია და ჩვენ უფრო ზღაპრების ფონზე ვზრდით. მე უგლა ზღაპრებს უამბობდა ხოლმე და ისე ვზრდით შვილებს. და ზღაპრებში იყო ის თვისებების ტურიზმი, რაც ზრდიდა შვილებს. ქალბატონი, აი დღეს როგორც აღნიშნეთ დედის დღე არის. მალე 8 მარტიც დადგება ერთი ხანობა ეს დღესასწაული არც კი იყო და შემდგომ ისე ტრადიციულად აქცენტი ისე. თუ აღნიშნავდა ხოლმე და ვისი მილოცვა გაგახარებდა დღეს, ვინ მოგილოცოთ, ვისი მილოცვა გაგახარდებოდა დაუშვათ დედის დღეს და 8 მარტსაც. პირველ რიგში ყოველთვის ჩემი შვილები და მეუღლე მილოცავდნენ ხოლმე და დღესაც პირველ რიგში ეს გამახარებდა. მე გავდეს მილოცები? სულ პატარები იყვნენ ხოლმე, რომ თავისით რაც ეხერხებოდათ, რითიც ეხერხებოდათ, იმითი მილოცავდნენ ხოლმე. 8 მარტსაც, დაბადების დღესაც. ესე თავისი შექმნილი საინტერესოა, მაგრამ მისალოთი ბარათებით. თავისი დამზადებულით. ესეთი თვითონ ამზადებდნენ. მილოცავდნენ.
სულ დამხატავდნენ, ეს თუმცა ნახატი არასოდეს მისი ყოფილო, დახატულია ეს. ეს ანუს დახატულია. თუმცა არასოდეს ყოფილო არც ეს. ესე მილოცავდნენ. ეს ის შესრულებულია? იქ ნანასია. ეს ნანასია რა? ეს ხანდახან კიდეც დაქარგავდნენ ხოლმე. სულ პატარები როცა იყვნენ. ეხერხებოდათ ალბათ, თორემ შეიძლება ყოველ შემთხვევაში ცდილობდნენ. აი დანამერთხელ ლექსიც კი ალბათ შეიძლება დამეწერა. შეიძლება წაგვიკითხეთ ეგრე. დედას ჩემო კარგო დედიკო, მოგილოცავ რვამაც, ჯანმრთელად და ბედნიერად დაესწარი მრავალს. არა იყო მაშინ მე მგონი სკოლას ნოჯუბში იყო სკოლაში ეს ნახატიც მის შესრულებულია? ნახატიც. სხვადასხვის ნანამ შემდგომ როცა დაიწყო ლექსების წერა ჩვენთან უკვე იბეჭდებოდა ხოლმე. ის თარგმანებიც დავბეჭდეთ უცხო გერმანული. ბავშვობასაც ეთყობოდა უკვე გამართულად წერდა. ეს ძალიან კარგი სასიამოვნო, მაგრამ ხალბატონელი, თუ შეიძლება გითხარით, თქვენს მეუღლეს თუ მოულოციან ლექსი თან თქვენზე თუ მე ხო ვიცი და საერთოდ ჩვენ ვიცით რომ ის ლექსებს წერს და საკმაოდ კარგი ლექსებს. როგორ არა დაწერე. თქვენთვის დაუწერია ლექსი? დაუწერია. აი ახლა რომ სიურპრიზი შემოგთავაზოთ და მოგასმეინოთ მისი ლექსი და ეს იქნებოდა მისი ველოცვაც თქვენსი. ახლა მოვისმენთ ჩვენ ბატონ ნოდარ ყობახიძის ჩანაწერს, ხმის ჩანაწერს ლექსით, რომელიც თავის მეუღლეს ქალბატონ ნელის მიუძღვნა. ჩემს მეუღლეს თავბრუდამხვევის ისწრაფით წუთისოფელი მიქრის. ჩვენი ოჯახის ასაკი ჯერ 25 წელს ითვლის. ერთ სურჩი ვცოცხლობთ, ხმიანობთ აზრით, გრძნობით და ფიქრით. ჩვენი სათქმელი საქმის თქვით, მას მომავარშიც ვითვლით. მადლს მოგახსენებ, რომ გვიზრდი 4 შესანიშნავ ყვავის. სამშობლო, ჩემო ძვირფასო, შენისთანებით ყვავის. ხნედ მიუძღვები კერია სიხდის შემდედო რვას. ამაზე სასიქადურო რა უნდა გქონდეს ქალს. შვილებს უნერგავს სიკეთე სიწმინდესა და ზნეს. გინდა ფიცავდნენ სამშობლოს იმის ხალხსა და მზეს. ასეთი დედა სჭირდება ჩვენ საქართველოს დღეს. თუ ყველა დედა შენსავით გაგვიმრავლებდა კარგს. ცისკარი უფრო ლამაზად გაგვინაცებდა ცას. გიყვარს ერი და მამული მისი ძლიერის ლამო. დედა ხარ დედა ნამდვილი დედა სიცოცხლის წყარო. ბურჯი ხარ ბურჯი ოჯახის დასანთელივით იწვი. ეს თავად უკვდავება და ერთგულების ფიცი. ბრუნავს ცხოვრების ბორბალი მიქრის სიცოცხლე ტკბილი. ჩვენ სწორფა მამულსაჩუქე 4 ლამაზი შვილი. სწორედ რომ მშვენიერი ხარ დასაფიცარი ჩემი და ლექსიც მისთვის გიწვენი ჩემო ძვირფასო ნელი. საინტერესო ლექსია და მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ქალბატონელი ნელი შვენიერ ლამაზ დღეს და შვილების გააზრდა გამრავლება და წარმოქმნება გაგაცანება. მამაუზურაბ მრევლის უმრავლესობა ჩვენ როგორც ვხედავთ თქვენთან ქალებია. ეს ხომ არ ნიშნავს რომ ქალები უფრო მორწმუნეები არიან ვიდრე მამაკაცები და თუ შეიძლება კიდევ სხვა შეკითხვებიც მოგცეთ ამასთან დაკავშირებით. მეორე შეკითხვა ასეთი გვექნება. რა აზრისა ბრძანდებით ქალებზე? როგორ უყურებს სასულიერო პირი ქალის სიყვარულს და თქვენ ხომ არ ყოფილხართ შეყვარებული? და მესამე შეკითხვა. რას უსურვებდით ქალებს 3 მარტისა და 8 მარტის დღესასწაულისათვის? თქვენ მოგეხსენებათ დედისდღე და ქალთა დღე არის აქ. რაც შეეხება მრევლის თქვენ გეჭიროთ მაშინ. რაც შეეხება მრევლის სიმრავლეს თქვენ სწორედ შენიშნეთ, რომ ძირითადად ასაკოვანი ქალები დადიან, მაგრამ ახალგაზრდებზე ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ბიჭები უფრო სჭარბობენ გოგუებს. ეხლა ქალი უფრო მეტად მორწმუნეა მეთქი მამაკაცზე მაგას ვერ ვიტყვი, მაგრამ ქალის რა მომწონთ, იცით საერთოდ რომ ქალი უფრო ბუნება სხვანაირად აღიქვავს. თითქოს შეიძლება ითქვას, რომ ქალი ღმერთთან ცოტა უფრო ახლოს არის რითი, იმიტომ რომ მამაკაცზე მეტად უფრო თავდაბალია და ღმერთიც მასთან არის ახლოს, ვინც თავდაბალი არის. ახლა საერთოდ რა შეხედულების სასულიერო პირის არ მოგახსენოთ, მაგრამ ყველა პიროვნება არის ინდივიდი, ხო? მე ჩემი შეხედულება მაქვს შეყვარებულ სიყვარულზე საერთოდ და ქალების შესახებ. ქალი ახლა ყველაფრით მომწონს როგორც ქმნილება ღვთისა. წეღანაცა ვთქვი, ბუნებას მამაკაცზე ბევრად უფრო ლამაზად აღიქვავს, ბევრად უფრო პოეტური სული გააჩნია ქალს, ბევრად უფრო მორწმუნე არის ქალი მამაკაცზე. ისტორიიდან გვახსოვს, რომ ქალები სახელმწიფოს როცა მართავდნენ, ეს სახელმწიფო აყვავების
ხანაში შედიოდა, ქალების გამო ომები იწყებოდა სახელმწიფოებს შორის და ასე და ასე შემდეგ. ქალზე ბევრი რამეა დამოკიდებული. ქალ შეუძლია კაცი მხეცად აქციოს და მხეცი კაცად აქციოს. სიყვარულზე რა მოგახსენოთ ახლა ფიცარი არა ვარ და მეც რაღაც გრძნობა გამაჩნია, ხო? მეც მყავდა თავის დროზე შეყვარებულიც, მაგრამ ალბათ ასე იყო საჭირო, რაც მოხდა მე ერთი წუთით არ ავნანოფ არაფერზე. და რაც შეეხება ქალების სურვილს, ერთი რამე უნდა გავიხსენოთ, აი რას უსურვებდი ქალებს, ერთი რამე გავიხსენოთ, რომ პირველ ქალს ერქვა სახელად ევა. ევა ნიშნავს სიცოცხლის საწყის. პირველ ქალს ღმერთმა უბოძა ასეთ სახელი და მეორე ევა ცნობილი არის ღვთისმშობელი, მეორე ევათ, იმიტომ რომ ღვთისმშობელისაგან შემოვიდა ცხოვრება დედამიწაზე. ღვთისმშობლის ნაყოფმა, მუცლის ნაყოფმა, ანუ ძე ღვთისამ იესო ქრისტემ სძლო ბოროტებას, სატანას დაამარცხა სიკვდილი, ხო? მეორე ქალით დედამიწაზე შემოვიდა მარადიული ცხოვრება. სიკრო დავყოთ ასეთნაირად, პირველი ქალისაგან გაჩნდა ხორცელი სიცოცხლე, მეორე ქალისაგან ღვთისმშობელისაგან გაჩნდა სულიერი სიცოცხლე. ასე რომ ორივე ქალი იყო სიცოცხლის საწყისი. და აი ქალებს ნებისმიერ ქალს ახალგაზრდას, გოგონას, გასათხოვარს თუ გაუთხოვარს, ყველას უსურვებდი, რომ ადრე თუ გვიან შეექმნას ოჯახი და ყველა ქალი ყოფილიყოს დედა, იმიტომ რომ ყველა ქალში ჩადებული არის პოტენციურად დედობა. აი ამას უსურვებდი. აბა მაშინ რას უხდით? იგი რას თხოვთ ღმერთს? რაზე ლოცულობთ? რა ვიცი, ხლა ჩემ პირადულიდან გამომდინარე თუ ვიტყვით, რა ვიცი. მაგრამ ისე საერთოდ ლოცულობ, რომ მთლიან საქართველოსთვის, ჩემი სამშობლოსთვის, ჩემი თანატოლებისთვის, მშობლებისთვის და რა ვიცი ყველასათვის, მშვიდობისთვის ალბათ. ასევე ბევრი რამე თქვა ნინომ და დავამატებ იმას, რომ პირველ რიგში ადამიანმა მე მგონი ჯანმრთელობისთვის უნდა ილოცოს, აგრეთვე არა მარტო თავის საკუთარ თავისთვის, ნათესავებისთვის, მშობლებისთვის, ყველასთვის და მე ვიტყოდი, რომ პირველ რიგში მართლაც საქართველოსთვის უნდა ილოცო, რომ პირველ რიგში მშვიდობა იყოს, აი ეს არის მთავარი და მერე დანარჩენი. ხლა პირადული ისეთი რა ვიცი, რა ვთქვა, ალბათ მომავლისათვის, ბედნიერებისათვის აი ეს არის. კიდევ ერთი შეკითხვა მინდა მოგცეთ ამასთან დაკავშირებით. შეყვარებულისთვის თუ გილოცია? შეყვარებულისთვის? არა. არა, მყავს შეყვარებული, ნამდვილად არა. მაშინ გისურვებთ, რომ მომავალში გალამაზებული იყოს თქვენი ცხოვრება სიყვარულით. კასანდრა, რა გინდოდა ქარელში? რა საქმე გაქვს მურად საზანდრიშვილთან? რატომ ეჭვიანობ, ჩარ? მომავალ წელს მასანკანში უნდა მივიღო მონაწილეობა და ამიტომ შევხვდი მურადის. მანსაკანი არ ვიცი მე. გავიგე მურად საზანდრიშვილი კაზანოვას მღერის და საცეკვავოდ ხომ არ მიგიწვია. რას ამბობ, ჩარ? იმას ისეთი კარგი მოცეკვავე გოგონები ყავს, რომ ექვს სულ ერთია. მეორედ არ გნახო ქარელში. თორემ მე და მურადის შორის ურთიერთობას დანა გადაწყვეტს. მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით მაია გოგიჩაშვილის ოჯახში. ეს შეხვედრა გარკვეულად სიმბოლურიც არის ჩვენთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში მაია გოგიჩაშვილი არის მაჩის ბიუროს გამგეასიფია რა, მოქალაქეობი აქტის მოქალაქეობრივი მდგომარეობის რეგისტრაციის გაყოფილება. შეეცვალა ასე. და მეორე ჩვენი კოლეგა არის ის დაახლოებით ავტორი გადაცემა მარიოტასი. გიორგის ალბათ იცნობთ ყველა რა? მე წარგენა არ დაჭირდება, ჩემი გიორგი გასაგებია. კაბოტონო მაია გილოცავთ დედის დღეს. აგრეთვე თქვენი ფაქტის წინაშე ვართ, რომ დედა წამდები და კარგი შვილების დედა. ამავე დროს დამდგა ასე ვთქვათ ქალთა დღეს ვამბობთ. და რა თქმა უნდა საინტერესოა სწორედ თქვენი აზრი, სწორედ აი დღევანდელ სიტუაციაზე, დემოგრაფიულ სიტუაციაზე, იმიტომ რომ თუ არ იქნება ხალი, არ იქნება ოჯახი, არ იქნება დედა, არ იქნება შვილი. აი რა ვითარება ამ თვალსაზრისით ჩვენ აი. დღესდღეობით ვერ ვიტყვით, რომ სახარბიელო მდგომარეობა. რეგისტრაციის დონე მიკლო. იკლო, იმიტომ რომ წყვილებს მე ასე მგონია ეშინიათ უკვე შექმნან ოჯახი.
და რატომ ეშინიათ ეს უკვე ძალიან ძნელი სათქმელია, ზოგს ოჯახის ტვირთის ეშინია, ზოგს მატერიალური მხარე აშინებს. და საერთოდ ახალგაზრდობა უფრო ინდიფერენტული გახდა. აი ქორწინებაზე რომ ვლაპარაკობდით, ჩვენ ადრე იყო ხოლმე, იცით, შაბათი ისე არ გავიდოდა, რეგისტრაცია არ ქონოდა. რიგები გქონდა საზეიმო ვითარებაში ხელის მოწერის. მაშინ, როდესაც ქარელის რაიონში არავითარი პირობები არ არსებობდა ამისათვის და ჩვენ აი უხეშად რომ ვთქვათ, მიგდებულები ვიყავით ქალაქ გარეთ, სადღაც სარდაფში. აი მაშინ რიგები იყო ხელის მოწერაზე. და ეხლა, როდესაც გადასარევი პირობები გვაქვს, მშვენიერი დარბაზი გვაქვს ხელის მოწერისთვის, საზეიმო ვითარებისთვის არის იდეალური ატმოსფერო. წელს მხოლოდ 2 წყვილი დავაქორწინეთ. მხოლოდ 2 წყვილი და ისინიც არც ერთ საზეიმო ვითარებაში უკვე ბავშვები ყავდათ მათ და აი რაღაცა ზოგი სამხედროში მიყავთ და იმიტომ ჭირდებათ ხელის მოწერა, ზოგს უკვე ზოგი ბავშვს ელოდება და იმისთვის ჭირდება ხელის მოწერა. აი ეს თვითონ რიტუალი, საზეიმო რიტუალი თითქმის აღარ არსებობს, რაც გულდასაწყვეტია. ასევე ძალიან დაიკლო დაბადების რეგისტრაციის რიცხვი. მესამე შვილზე იშვიათად ვაკეთებთ რეგისტრაციას. ნუ პირველი და მეორე. ძალიან იშვიათი გამონაკლისია მეოთხე და მეხუთე თითქმის არ გქონია უკვე რამდენი ხანია. რა ვიცი, მართალია გაჭირება არსებობს, მაგრამ საქართველოში უდიდესი გაჭირვების ჟამს შენდებოდა ეკლესია მონასტრები და იბადებოდნენ ბავშვები. პირიქით, უფრო იზრდებოდა. მომავალ თაობას აძლევდა სამშობლოს. რომ აი ეს გაჭირება ხო გაივლის არა, ხო ასე არ იქნება ყოველთვის. და როცა კარგი დრო დადგება, აი მე უკვე მივხვდებით, რომ ჩვენ ძალიან ბევრი გვაკლია და იმას ვერ შევარდეთ ვერასოდეს. სიბერეში ალბათ შვილები უკვე აღარ გვეყოლებათ და ამიტომ ახალგაზრდებმა დროზე უნდა იფიქრონ. აი, ასე ხوار ხდება, თქვათ, ქორწინება ხდება, მაგრამ რეგისტრაცია არ ხდება. ასე ხომ არ არის? ასეც არის, მაგრამ თვითონ ქორწინების რიცხვიც დაბალია. დაბალია ქორწინების. და ფიქრობ, მაიერ, ეს მარტო მატერიალური მხარეს უნდა განმარტოს. ალბათ ჩვენმა წინაპრებმა ამ უარესი მდგომარეობა ჰქონდათ და ქორწინებაც იყო და შვილები წავდათ, მე მგონი გაცილებით მეტია, ვიდრე ეხლა. მეც მაგას ვიძახი, იცით, როცა ყველაზე ძალიან უჭირდა საქართველოს, მაშინ მრავლდებოდნენ. ყველაზე მეტად როცა უჭირდა ხო კარგი. ქართველმა კაცმა იცოდა, რომ აი ამ გაჭირვებას აუცილებლად დავხინება მოყვებოდა. ეს ყოველთვის ასეა. დაღმართის შემდეგ ყოველთვის აღმართი იწყება. და აი როცა აღმართს მივადგებით, მაშინ ცარიელი ხელებით არ უნდა მივადგეთ იმ აღმართს. აი ეხლა ჭირდება ზუსტად მაი ეს მომენტი დგას საქართველოს ჭირდება შვილები. რა თქმა უნდა, კარგი შვილები და აუცილებლად. და სამწუხაროდ ბევრი კარგი შვილი უკვე საზღვარგარეთ არის ასული. ძალიან ბევრი კარგი ადამიანები, მოაზროვნე ადამიანები მიდიან საზღვარგარეთ. და ეს ალბათ გაჭირების ბრალია, იცით, ძალიან განათლებული თაობა ყავს, ვერ ვიტყვით, რომ განათლებული თაობა ყავს. ალბათ თვითონ ისინი ვერ პოულობენ აქ გასაგანს და ამიტომ მიდიან საზღვარგარეთ, მაგრამ ერთი ცხო უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ჩვენი დედა სამშობლოა და როცა ჩვენ გვიჭირს, ჩვენი დედა ყოველთვის გვინდა, რომ ჩვენთან იყოს და სამშობლო ჩვენთან იყოს და როცა მას უჭირს, მე მგონი მაშინ არ უნდა ვიბატონოთ, პირიქით. როცა დედას უჭირს, შვილები მარტივი ვართ, რომ მასთან ვიყოთ. ხო, ეს შენი მამიკო, ხო. აი მამიკო. პოლიციელის მეუღლეობა ხომ არ გიჩვენთ, მაია, და უშუალოდ დამატებით პრობლემებს ხომ არ გიქმნით ეს. პოლიციელის მეუღლეობა მართლა ძალიან ძნელია. მეც რომ იურისტი არ ვიყო თვითონ და არ ვიცოდე რა სამუშაო შეიძლება ძალიან დამიჭირდეს, მაგრამ უგებთ ერთმანეთს. სხვადასხვა ზაგამოსტები. რომ ჟურნალისტიკაში მე ვქონა საუბარი, მაია შემთხვევით არ არის მithom მეგამახსოვნა გაზეთში ბეჭდავდი თქვენს პირველ წერილებს. თქვენს გახსოვთ ამ საინტერესო მე შენახული მაქვს ყველა ის გაზეთები. მე გავიხსენე მე ვხარ ეს შემთხვევით არ არის ჟურნალისტიკაში, იმიტომ რომ მას ხომ დაინიცი და სხვათა შორის მე აპრილში ვიყავი, მაშინ სკოლას ვამთავრებდი და მაშინ ასეთი სტატია იყო, მინდა ჟურნალისტი გავხდე. მაშინ ქალბატონი ნოვორჯაძემ გააკეთა ეს სტატია, ინტერვიუ იყო, პირველი ინტერვიუ ჩემთან. და მართლაც ძალიან მინდოდა ჟურნალისტობა. იურისტობას ძალიან მინდოდა, ჟურნალისტობას ძალიან მინდოდა. კლასში როცა ეს განაწილებული ჰქონდა ფუნქციები, ჩვენ ვიცოდით, ვინ ვიყავით. აი კეთნელი კიტინი მაგათაც ყოველთვის ექიმი იყო და მართლა ექიმი გამოვიდა, ხო?
მე ყოველთვის მოსამართლე ვიყავი ხოლმე. მართალია მოსამართლე არ ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იურისტი ვარ. მე მგონი ჟურნალისტიკა და იურისპრუდენცია ძალიან ახლოს განან ერთმანეთთან. ორივე სიმართლეს უნდა ემსახუროს და ორივეს და იმ გაზეთში ახლა სადაც მივიხდება მუშაობა ეს სულად არასაერთო და ეს იურისპრუდენცია განსაკუთრებით საჭირო. კი ძალიან ახლოს დგას ერთმანეთთან. მე ვფიქრობ რომ მომავალში მეც დავხდე იურისტი განსაკუთრებით შევასრულო. აი ქორწინება და რიტუალი ხო თქვენთან მარტო არის პირობები მაგის რომ რიტუალი შეგვიძლია საზეიმოთარებაში ჩვენ ასე წარმოგვიდგენია რომ ესე იგი აი ეს დაუვიწყარი ის წუთები წვენისათვის რომელიც ახალ ოჯახში ხმის ამ რიტუალში ხომ არ შედის ხოლმე დაუშვათ ცეკვა მუსიკა მუსიკა აუცილებლად ჩვენთან რიტუალი ასე იწყება მრავალჟამიერი უკრავს წვინები შემოდიან მე ხდება რეგისტრაცია მათი ქორწინების, ხელის მომკიდრეები ადასტურებენ, შემდეგ მისალოცი სიტყვა, რომელიც ყველა მეკორწინებისთვის სხვადასხვაა, ნამდვილად ტრაფარეტული სიტყვები არ არის და შემდეგ მათ შეუძლიათ იქვე ჭიქა შამპანიურით მიგოცონ ერთმანეთს ოჯახის შექმნა. მართლაც დაუვიწყარი რიტუალი. ვინც მოაწერა ჩვენთან ხელი და ვინც რეგისტრაციაში გატარდნენ, შეგიძლიათ მათ კითხოთ, მართლაც დაუვიწყარი და ლამაზი დღესასწაულია ძალიან. მაინც ეხლა ხომ არ ეტყოდით იმ სიტყვებს, აი რასაც ეუბნებით ხოლმე ახლა დაქორწინებულებს თქვენ. აი ეხლა დაახლოებით მაინც ხომ არ დაულოცავდით გზას. ის ვინც აპირებს თქვენთან მოსვლას ეხლა და ახლა იმ სიტყვების თქმა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ახლა ვინც მოდიან ჩვენთან ხელის მოსაწერად, თითქმის ყველას ვიცნობ. და აი მათი ხასიათიდან გამომდინარეა რა, ეს სულ სხვადასხვა სიტყვებს ვეუბნებით ყველას, მაგრამ მათ ვინც აპირებს ჩვენთან ხელის მოწერას, მოგბრძანდით. ქორწინება უდიდესი დღესასწაულია. დღესასწაული მართლაც და ნამდვილად დანაშაულია რომ ეს სასწაულებრივი დღე თქვენ არ დაგჭერთ მეხსიერებაში, როგორც დაუვიწყარი, როგორც რა ვიცი, ერთადერთი და განუმეორებელი. მით უმეტეს რომ აი ეს მეხსიერებაში დარჩენა მარტო ზეპირად არ რჩება. ჩვენ ვიდეო მომსახურებაც გვაქვს იქ და შეგიძლიათ თქვენ ვიდეოფირზე აღბეჭდოთ თქვენი ქორწინება, იდღე გრძელეთ, იმზე გრძელეთ, მრავალჟამიერ, მრავალგაზაფხულს დაესწარეთ და რა ვიცი, იმრავლეთ. მე მათი სახელით უბრალოდ მამაკაცების სახელითაც ვისაც ოჯახები აქვს, ვინც აპირებს შვილის და ასე შემდეგ. ოჯახების შექმნას მინდა მადლობას მინდა. ერთად მინდა მაინც კითხოთ. აი დღევანდელ დღეს რა საჩუქარს ინატრებით მე თქვენ. ან რასაც საჩუქარი გაგახარებდა და ვისგან მოდანილი საჩუქარი. საჩუქრები ძალიან მიყვარდა რომ გითხრათ. ხო. ყველაზე ძალიან ალბათ ჩემი შვილებისგან გამეხარდებოდა, იმიტომ რომ ისინი ჩემი იმედი და ჩემი მომავლები არიან. რა ვიცი მე თუ რამეს ვაკეთებ ცხოვრებაში, თუ რამეს წარმოვადგენ ცხოვრებაში და თუ რამე შემიძლია რომ მქონდეს და მინდა რომ მქონდეს ყველაფერი ჩემი შვილებისთვის მინდა. ალბათ მაგან შემოგთავაზებს რომელიმე თქვენი შვილი, ან თქვათ გიორგი. ან გიორგი. მიართ მოდი საჩუქრს დედიკოს. აბა მაშინ შედგეს ეს ცერემონიალი რიტუალი. გადაეცი ახლა დედიკოს და მიულოცე ასე გადაწყვეტ. ას. გიორგი მიულოცე ეს თანატოლებსაც, ქალებსაც ეკრანზე უხარ გილოცავ თქო. აბა. ხო, ოდაა, გილოცავ. მე ყველა ქალს და დედას ულოცავ დედის დღეს და 8 მარტის დღესასწაულს და უძღვნი ლექს. აბა, გაუმარჯოს ჩვენ სიმღერას და რადგან დედავს უთხრას ელიდ რაც ვერ ითქმის დედას თან ამგზავრო მეგობარო ჩვენთა ტკბილთა დღეთა დიდხანს იდღე გრძელე დედა გულისევდით მეკუმშება თუ წარშეკრუს ხედავ მიყვარს როცა იღიმები დედა ფუტკარივით თავს ევლები სამშობლოს და შვილებს კოცნი დედის ხელით დაკერებულ ღილებს თან ამგზავრო მეგობარო ჩვენთა ტკბილთა დღეთა დიდხანს იდღე გრძელე დედა
გთხოვთ ერთი სიტყვით ან უსიტყვით მიმართოთ ქალს, რომელიც ყველაზე მეტად გენატრებათ. ესე იგი რომელიც ყველაზე მეტად მენატრება. და რომელიც მენატრება, ავეტყოდი რომ მენატრები. და ალბათ იცის ვინც მენატრება. ცოტა ინტრიგანული კითხვაა ჩემო ეკამარა. ამ მიმართ ყოველთვის მიყვარდა და მეყვარება. იცი რა, ერთი ძალიან ცოტაა და ორი სიტყვით რო თქვა. კი ბატონო. მენატრები, სულ ყოველთვის მენატრები, შენთან რო ვარ, მაშინაც კი მენატრები. მე ძლიერ მიყვარს ის ფერთოვლის ქალწულებივით ხიდიდან ფენა. წუხარე გრძნობა, ცივი სისოვლის და სიყვარულის ასე მოთმენა. ძვირფასო, სული მევსება თოვლით. დღეები რბიან და მე ვბერდები. ჩემს ქვეყანაში მე მოვლე მხოლოდ უდაბნო ლურჯად მახავერდები. ასეთია ჩემი ცხოვრება. იანვარს მოძმეთ არ ვეძნელები, მაგრამ მე მუდამ მემახსოვრება შენი თოვლივი თეთრი ხელები. ძვირფასო, ვხედავ შენს ხელებს, უღუნო დახრილს თოვლთა დაფნაში, იელვებს, კრთება დაკლავ იელვებს შენი მანდილი ამ უდაბნოში. თოვს, ამნაირ დღის ხარებამ ლურჯი და დაღალური ფიფქი დამთოვა. როგორმე ზამთარს თუ გადაურჩი, როგორმე ქარმა თუ მიმატოვა, არის გზა, არის ძველი თამაში და შენ მიდიხარ მარტო, სულ მარტო. მე თოვლი მიყვარს, როგორც შენს ხმაში ეძოს ფარული დარდი მიმყვარდა. მომწყურდი ახლა, ისე მომწყურდი, ვით უბინაოს ყოფნა ბინაში, თეთრი ტყეების მომყვება გუნდი და სულ მარტო ვარ მე ჩემს წინაშე. თოვს, ამნაირ დღის ხარებამ ლურჯი და დაღალული ფიფქი დამთოვა. როგორმე ზამთარს თუ გადაურჩი, როგორმე ქარმა თუ მიმატოვა. Вчера в доме наших друзей спустя столько маятных дней встретились мы, и глаза наши вновь молча за нас все сказали без слов. Суженый мой ряженый, мне судьбой предсказанный, без тебя мне белый свет не мил. გადაცემა მოამზადა რაიონული გამგეობის პრეს-ცენტრმა. ოპერატორი რამაზ გიორგაშვილი. გადაცემა მიხავდათ ეკა მამულაშვილსა და ვასიკო მამულაშვილს. ძვირფასო მეგობრებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს.